საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვითა მინისტრი დავით დარახველიძე ცოტა ხნის წინ ტყიბულში იმყოფებოდა. გამსახურდიას ქუჩაზე ყოფილი პროფსასწავლებლის ახლად გარემონტებულ შენობაში მინისტრმა 30-მდე დევნილ ოჯახს ბინის გასაღები გადასცა და მათ ახალ მოსახლეობა მიულოცა. აღნიშნული ოჯახები 2000 წლის განმავლობაში საკმაოდ მძიმე პირობებში საკუთარი ჭერის გარეშე ცხოვრობდნენ. ეს არის დევნილთა სამინისტროს მიერ განხორციელებული საპილოტე პროექტი, რომელიც სპეციალურად შემუშავებული კრიტერიუმების შესაბამისად სათანადო ანკეტების შევსების შედეგად მოხდა. დევნილთა საცხოვრებელი გარემო ქულებით შეფასდა და ყველაზე რთულ მდგომარეობაში მყოფნი საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილდნენ. მნიშვნელოვანია, რომ ეს ბინები ლტოლვილებს უმოკლეს დროში საკუთრებაში დაუმტკიცდებათ. ვარ 1992 წლიდან დევნილი აფხაზეთიდან, ქალაქ სოხუმიდან. ბინის გარეშე იმყოფებოდი მთელი 22 წელი, რასაც ქვია და დღესდღეობით ძალიან ბედნიერი ვარ, მივიღე ჩემი კუთვნილი ბინა, კმაყოფილი ვარ ყველაფრის, მომწონს გარემონტებულის, გაკეთებულის და სხვა ყველაფერი და დიდი მადლობა მთავრობას, დიდი მადლობა ადგილობრივ მთავრობას და დიდი მადლობა ყველას. წარმოშობით ვარ სოხუმიდან, მაჭარკიდან ვარ. ამჟამად ქუთაისში ვიყავი დევნილი. მე ხელს განმავლობაში მრავალი წვალობდი, ჯახიროვდი, სამშვილის დედა ვარ. და რა ვიცი, ფიქრობდი რომ როდის მეღირსება ჩემი ჭერმა რა. ამჟამად ძალიან ბედნიერი ვარ. დიდ მადლობას მოახსენებ მინისტრს, ბატონ ლიას. სიამონო მისია შევასრულე დღეს ტყიბულში. 30 ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი. ეს ის ოჯახებია, რომლებიც 20 წლის მანძილზე ცხოვრობდნენ დაქირავებულ ბინებში ან ნათესავებთან. ისინი არიან აფხაზეთიდან დევნილები. შენობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. დევნილები მაყოფილი არიან, მიღებული ფართით. ეს ფართი მათ უახლოეს მომავალში გადაეცემათ საკუთრებაში და უფლება ექნებათ, როგორც უნდათ ისე განკარგოთ. ანუ ამ ორ დღეში ჩვენ იმერეთში 79 და 30, ეს 109, ხო? 109 ოჯახი, ასე ვთქვათ, გავაბედნიერეთ და მივეცით საცხოვრებელი ფართი. მთლიანობაში დევნილთა რაოდენობა 400-ზე მეტია. მე მინდა მადლიერების სიტყვებით მოიხსენიო ყველა, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ კეთილშობილ საქმეში, მათ შორის მშენებლები, დევნილთა სამინისტროს იმერეთის სამართლოს ხელმძღვანელობა, ტყიბულის ადგილობრივი ხელმძღვანელობა და თვითონ დევნილებს მინდა მადლობა უთხრა ამდენ ხანს, რომ ითვინეს და ეხლა მინდა მიულოცო, რომ დაბოლოოდ მათი საცხოვრებელი მდგომარეობა გაუმჯობეს. კორპუსში შემოსაღლებასთან დაკავშირებით პრეტენზიები ნაკლები იყო. უბრალოდ იყო იქ ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი ირჩევდა თქვა სართულს, თუმცა იყო ლოტოტრონის პრინციპით შერჩევა და ფაქტურად ყველამ თავისი ბინა და თავისი სართული აირჩია თავისივე ხელით. თუ გაქვთ ინფორმაცია, ეხლა ამჟამად ტყიბულში რამდენი დევნილი დარჩა საკუთარი სამხარის გარეშე? ტყიბულში მომართვიანობა ძალიან მაღალი არ ყოფილა. პრაქტიკულად ვინც მოგმართა ჩვენ ბინით დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად ყველა იქნა დღეს ბინით დაკმაყოფილებული. აღნიშნული კორპუსის მთლიანი რეაბილიტაცია გასულ წელს მოხდა, მათ შორის დამონტაჟდა წყლისა და კანალიზაციის ინდივიდუალური ხაზები. კომპანია სენი შესრულებული სამუშაოს თაობაზე პასუხისმგებლობას იღებს და სამწლიანი ბალდებულებით აღმოჩენილი ხარბეზების აღმოფხვრასაც განახორციელებს. 2012 წლის სექტემბერში დაიწყო და წლის ბოლოს დავამთავრა 2012-ში. ხო, 31 ბინა არის საერთოდ. ძალიან დაშლილი იყო შენობა, მოხდა ამ შენობის რეკონსტრუქცია მთლიანად. კინა ბეტონშია ჩასული მთელი ეს კედლები ნახევარზე, უკანა მხარე მთლიანად იყო დანგრევის პირად და დავანგრია, დაგვადგინეთ ხელახლა, შეიცვალა სახურავები, წერები და მოხდა შემდეგ კიდევ რეაბილიტაცია, რაც შეიძლებოდა ყველაფერი გაკეთებული. არ იყო კანალიზაცია, არ იყო წყალი და ახლა ინდივიდუალურად ყველა ბინას აქვს წყალი და კანალიზაცია. ოთახებში ახლა შევნიშნეთ, რომ იატაკი არც ისე მყარია, თუ აქვს ახლა ეს რა ხდება? 6 კი ვალდებულება, 3 წლიანი იყო გაღებული გარანტია, თუ რამე დაზიანდება გავაკეთეთ, მაგრამ ეს ბინები იყო 6 თვე გაკეთილი, ამიტომ რო არავინ ცხოვრობდა, ლამინატი ისეთი რაღაცა არის, დამტყიებული თუ განესლიანი არის, აწია ისინი. ეხლა როგორც კი შევლია, თუ კი 2-3 დღეში არ გასწორდება ციტრუ არ დააჭირს თავის ადგილზე, შემდეგ ჩვენი ბრიგადა შამოა და ყველას გავუკეთებთ ყველაფერს, თუ სადმე პატარა შეიძლება ისიც იყოს სინესტეც გამოსული რაღაცა, ყველაფერს აღუდგენთ.
დევნილებთან და მინისტრთან შესახვედრას ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მივიდა. დეპუტატმა მინისტრ ცირეკიძის ქუჩაზე ყოფილი ინტერნატის შენობაში მყოფი დევნილების მონახულება შესთავაზა. შეხვედრაზე გამოიკვეთა, რომ 18-მდე ოჯახი აღნიშნული შენობის დაცლის წინააღმდეგია და მის დასაკუთრებას ითხოვს. თუმცა ეს შენობა კერძო საკუთრებაა და შეპესე მილერი და კომპანიას ეკუთვნის. მინისტრისა და დეპუტატის საუბრის შემდეგ გაირკვა, რომ აღნიშნული საკითხის მოსაგვარებლად ფლობელთან მოლაპარაკება მალე დაიწყება. რატო გირჩევნიათ, რომ აქ იყოთ? რატომ და ჯერ ერთი და ერთ ოთახს მომაძლევენ, ერთ ოთახი ებინასა, მერე და გოგო აღარ არის, ორი ბავშვებია, სანამდე უნდა დავეტიოთ იმ ერთ ოთახთან? ერთოთახებინაშია. გირჩევნი ისევლი აქრო იყვეთ. და ის რო პირად საკუთრებაში გადაეცა უკვე იმ ადამიანებს? მერე იყვნენ, მერე გამოჩნდება, მე რაღაცა და ჩვენც ისე დაგვიმტკიცებენ და პირად საკუთრებაში ჩვენც მოგვწემენ, ასე ვარ დაგვწევებენ. დევნილების მდგომარეობა ტყიბულში ისევე როგორც მთელ საქართველოში არის რა თქმა უნდა რთული, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ იმით, რომ ისინი ადგილობრივმა მოსახლეობამ მიიღო ძალიან თბილად და ფაქტობრივად ძალიან ახლობელი ადამიანები არიან ერთმანეთისთვის. მე ასევე თავად ამ შენობის მფლობელსაც მინდა დიდი მადლობა გადავუხადო იმის გამო, რომ არაერთი შეთავაზების მიუხედავად მას ძალისმიერი მეთოდებისათვის არ მიუმართავს, რომ ეს ადამიანები თავისი კერძო საკუთრებიდან გამოესახლებინა. დღეს მინისტრმა 30 მეტ ოჯახს გადასცა პირად საკუთრებაში ბინა, რომელიც არის ქალაქის ცენტრში და მე ვფიქრობ, რომ ეს სერიოზული უძრავი ქონებაა და უკვე ეს ადამიანები იქნებიან სრულფასოვნად ტყიბულის ესეთ საპატიო მოქალაქეები, რა თქმა უნდა აფხაზეთში დაბრუნებამდე და შემდეგ მერთმა მშვიდობაში მოახმარო თავისი ქონება. და მეორეს მხრივ არიან ეს ადამიანები 18 ოჯახი, რომელთაც არ სურს ქალაქის ცენტრში გადასვლა. ამიტომ ჩვენ მინისტრს ვაჩვენეთ ეს შენობა, იქნება მოლაპარაკებები კერძო მესაკუთრესთან გაყიდვაზე ან გადმოცემაზე და იმედი მაქვს, რომ ეს შენობაც გარემონტდება და დევნილები აქ ბედნიერად იცხოვრებენ. მათ რამდენჯერმე მისცეს წინადადება ადგილობრივმა ხელისუფლებამ, სამინისტრომ, თუ გადასულიყვენი ბინებში, უკატეგორიულად არ განაცხადეს აქ ურჩევნიათ მათ. და ახლა ამაზე იყო საუბარი. ეს შენობა მოიხსენებათ კერძო საკუთრებაშია. თუ კერძო მესაკუთრე ამას დათმობს და გადასცემს, ვთქვათ, ტოლუთა სამინისტროს, ისინი მზად არიან რომ გაარემონტონ ესა, შეაკეთონ თანამედროვე ფორმა მიცენ და დაამსგავსონ საცხოვრებელს და მერე დაუტოვებენ და გადაუფორმებენ თვითონ ტოლილებს, ამას იცარიან აქ. ხო, მაგრამ ამას პროცედურები ჭირდება, დრო ჭირდება. ახლა პირველ რიგში შეთანხმება უნდა მფლობელთან, ვისიც არის. ეს პრობლემა დგას ამ წუთში. ყოველ შემთხვევაში ესენი არ უჩივიან ახლა არც უბინობას, არც უცხოს, არ პრობლემებად არ აქვს. პირიქით ფართი აკმაყოფილებთ აქ რაც არსებობს. უფრო კომფორტულად ზრდობენ თავს, როგორც ჩანს. აი ეს საკითხები.